მე რომ ეს ადრე გადავიღე, მაგრამ მიზანზე და რამე არ მისვდი. 30-იანი ჭიდი მოყვება, ესეთი. 30-იანიც მოყვება. უბრალოდ სწორედ იყიდება რა. აი ესეთი პატარა მჭიდიც სტანდარტული რაც არის. მოკლედ 10 ვაზნიანი მჭიდის გარდა გლოკისა რაც არის, ყველაფერი მიდის ამ იარაღში. სამი ზნე არის აქედან 25, არა რა 25 მეტრი, 35 მეტრი არის აი აქედან. ამას გლოკ 17-ს უწერია, რომ 70 მეტრზე შეიძლებაო დამიზნებით სროლაო. ხო და 35 მეტრიდან მთლად ადვილად უნდა მე პატრონე იძახის თვითონ ამისი, რომ აი ეს სამიზნე გასწორებულიაო, ანუ მექანიკური სამიზნეო, წესით უნდა გაარტყას. ხო და აბა ვნახოთ რას იზავს. ის ესეთი გლოკისთვის ეხლა ის მაგარი გამოცდა. სამ ტყვიას ვისვრი აი ისრაელის რა ქვია ამას? G1 რაღაცა, მეტი არაფერი არ წერია. CAA, აი აქა წერია, შეხედეთ. მოგე ძალიან მაგარი რაღაცაა რა. ხელში ჯდება როგორც სრულფასოვანი იარაღი. მე ამ ხელა მანძილზე